დაგამჭიდობისა მოგესალმებით. ეთერშია რანინას მეხუთე საიუბილეო სეზონი. ჩვენ ვირჩევთ საქართველოს ხმას 2022 წლის საბავშვო ევროვიზიაზე. ვაგრძელებთ მუსიკალურ დღესასწაულს, რომელიც ერთი კვირის წინ დაიწყეთ. მოგეხსენებათ, რანინას მეხუთე საიუბილეო სეზონი მთლიანად ეძღვნება ადამიანებს და მოვლენებს, რომლებმაც შეცვალეს ქართული მუსიკალური ინდუსტრია. მართლაც რომ აღზარდეს თაობები და განსაზღვრეს ქართული მუსიკალური გემოვნება. სწორედ ასეთი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფენომენია ბასტი ბუბუ, რომელიც ასევე იუბილარია, 30 წლის გახდა ბასტი ბუბუ და სწორედ მეხუთე საიუბილეო სეზონის პირველი ტური მთლიანად ბასტი ბუბუს და მაკა აროშიძის შემოქმედებას ეძღვნება. აქვე მინდა წარმოგიდგინოთ რანინას მეხუთე სეზონის პირველი ტურის ჟიური. არაჩვეულებრივი ბასტი ბუბუს სამყაროს შემქმნელი და ავტორი თამარ სხვიტარიძე. ბასტი ბუბუს შემქმნელი და ყველა იმ სიმღერის ავტორი, რომელიც პირველ ტურში აჟღერდა და აჟღერდება, მაკა აროშიძე. და რანინას ჟიურის უცვლელი წევრი, მუსიკოსი, ყველასთვის საყვარელი მაესტრო დათო ევგენიძე. რა თქმა უნდა, ისევე როგორც წინა კვირას, დღესაც ჩვენთან ერთად არის ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი. მისი ხელმძღვანელი გაეროს ბავშვთა ფონდის ინსტიტუტის ელჩი მაესტრო ნიკოლოზ რაჭველი და არაჩვეულებრივი ბენდი. დიდი მადლობა. მე მგონი მზად ვართ, რომ შევხვდეთ რანინას მეორე ხუთეულს, თუმცა აქვე მინდა, რომ ჟიურის შევახსენო წესები. მაშა ასე, რანინას უნიკალური წესების თანახმად, მოგეხსენებათ, ყველა კონკურსანტი მღერის პირველი 4 ტურის განმავლობაში, მხოლოდ მეოთხე ტურის შემდეგ გავიგებთ, თუ ვინ არიან ნახევარ ფინალისტები. პირველი 4 ტურის განმავლობაში ჟიური 4 კატეგორიაში: ვოკალი, შესრულება, არტისტიზმი, კოლაბორაცია 10 ბალიანი სისტემით აფასებს გამომსვლელს სიმღერის დასრულებამდე რამდენიმე წამი. გაქვთ იმისათვის, რომ შეიტანოთ ცვლილებები და დააფიქსიროთ საბოლოო ფულა. საკმაოდ რთული მისია გაკისრიათ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ იქნებით კეთილგაწყობილები და ობიექტურები. მაშა ასე, რანინას მეხუთე სეზონის მეორე ხუთეულის პირველი წარმომადგენელი: ბარბარე ქოკაშვილი. მე ვარ ბარბარე ქოკაშვილი, 11 წლის, თბილისიდან. თავისუფალ დროს ჩემსდებთან ერთად ვერთობი და მაგათ ვართობი. აი მაგალითად ველოსიპედი, როლიკები და ჰავერბორდი ჩემძლია ნებისმიერ დროს და ადგილას ვიკატაო. ყველაზე მეტად მიყვარს სიმღერა. სიმღერა რო დავიწყე, ვიყავი 5-4 წლის. ძალიან მიყვარს ფოტოების გადაღება და მიიღებს ხოლმე ყოველთვის ჩემი საუკეთესო მეგობარი. იმიტომ მიიღებს ხოლმე, რომ მე ვაძალებ. ყველაზე მეტად ის მეხარია კიდე, რომ სკოლაში რა უღებულობ ათიანებს, ეგენიც მეხარია, მაგრამ ეხლა ახალ მეხარია ათიანებს რო უღებულობ. მე ჩვეული ვარ. ცხოველები იმიტომ მიყვარს, რომ არიან ძალიან საყვარლები. აი მაგალითად ესეთი ქვეწარმავლები იმიტომ მომწონს, რომ ძალიან კაი ტანი აქვთ და როგორ გიხარ, საყვარლებიც არიან. კიდე ეზოში მეყოლებოდა სკუნსი. ძალიან მიყვარს სკუნსები. რა საყვარელია. რა მაგარი. ესეც მეტო. ბევრი ყავდეთ აქ, წავიყვანდი. ესეთ ფოქსაც ვისურვებდი, ძალიან ლამაზები არიან. ყავდა ლიფსიტები სავით და ცოტა ნახევარი დიდებიც ყავდა და ბევრი საჭმელი ჩაუყარე და მიმიკოდა. კიდე მეყოლებოდა ცხენი და ჩიტები, მეტი არა, მეტი არაფერი მეყობა. ჩა
ტურნეში ან რანინაში რომ მივედი, პირველ კასტინგზე გადავედი, მაგრამ მეორე ტური ვეღარ გადავლახე. ახლა პირველი კასტინგიც გადავლახე და მეორეც. ამიტომ მოვხდი 10-ში და ძალიან გამიხარდა. დედაჩემიც გავახარე და მამაჩემიც. ზუსტად არ ვიცი რომელ ტურამდე მივალ. შეიძლება მეხუთემდეც მივიდე, თუ მოვინდომე. რანინაში მონაწილეობის მიღება იმიტომ მინდოდა, რომ ბევრ ბავშვს ვუყურებდი და მეც მინდოდა, რომ ყველა გამეცნობს. კიდევ ბევრში რომ აჩავდე და აი ასე მოვხდი რანინაში. ბარბარე ქოქაშვილი. ბრავო, ბრავო. მაესტრო ნიკოლოზ რაჭველი და ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი. არც ვიცი, მე სიტყვები არ მყოფნი, ძალიან მიხარია, რომ ჟიურის მოვალეობა არ მაკისრია და მხოლოდ შემიძლია კიდევ ერთხელ აღთვალება გამოხატო, რა თქმა უნდა, მაკას მიმართ, იმიტომ რომ ეს არის ის სიმღერა, ის მელოდია და ის ჰანგები, რომელიც თითქოს გვაძინებდა ყოველ საღამოს ბავშვობაში, მაგრამ არასდროს მალევე არ გვეძინებოდა, იმიტომ რომ დიდხანს გვაფიქრებდა იმ დღეზე, რომელიც ჩვენ გავიარეთ და ეს ახალი ვერსიაც რაღაც ერთგვარი ახალი სიცოცხლეა ამ სიმღერის, რომელიც თითქოს არიად გადაიქცა და ბარბრა სტრაიზანდის და არაჩეულებრივი ნიუ იორკ ფილარმონიკის შესრულებასავით ჟღერდა. ძალიან დიდი მადლობა მაესტრო, კიდევ ერთი არაჩეულებრივი ვერსიისთვის და ბარბარე, შენ ფანტასტიური შესრულებისთვის. მადლობა. ნახოთ ბარბარე, ქულები. მაკა აროშიძის ქულებით დავიწყოთ.
ვოკალი 10 შესრულება 10 არტისტისთვის 10 კოლაბორაცია 10 ფულია ალბათ საკუთარი სიმღერა შეაფასო, მაგრამ გთხოვთ შეაფასოთ თქვენი ახალი ვერსია. მე მინდა რომ დიდი მადლობა გადაუხადო ბარბარეს ამ სიმღერის შესრულებისთვის. მისი ლამაზი ტემბრისთვის, მისი ემოციებისთვის, რომელიც ჩადო ამ სიმღერაში და მართლა აი ესეთი ბავშვებისთვის საყვარელი იავნანა, აი ასეთ დღესასწაულად გადააქცია. დიდი მადლობა, მადლობა მაკა. ნახოთ თამარ ქვიტარიძის გულები. ვოკალი 10 შესრულება 9, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10. გიხსენ თამარ. ბარბარე, ეს ჩემი უმაღლესი შეფასება, სხვა კონკურსანტებმაც უკვე იციან. და აცხრიან სადაც წერ, მინდა ხოლმე რომ იმ თემაზე ვესაუბრო მონაწილეს შესრულებაზე. ეს სიმღერა დაბადების თანამონაწილე მეც ვიყავი, იმიტომ რომ ძილის პირულის ქუდზე მიდიოდა, რომელიც მთელი 5 წელი აძინებდა, ხო და აი შესრულება კი არ უნდა იავნანას. მოფერება უნდა, იავნანა არის ლოცვა. როდესაც დედა უმღერის შვილს იავნანას, ხო, ის ეუბნება, რომ შენ კარგი ცხოვრება გექნება, შენ ყველაფერი კარგად გექნება. ეს ამ სიტყვებს ისეთი ჯადოსნური ძალა აქვს, ხო? ხო და ბარბარე, არაჩვეულებრივი ყო, უბრალოდ ცოტა შესრულებაში მოფერება დამაკიდა და ჯადოსნურობა როგორ ძილის პირულს შეეფერა. მადლობა ჩემო. ნახოთ დათო ევგენიძის გულები. ვოკალი 10 შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10, გისმენთ ცოტა. არის დაუშვათ ვარსკვლავი, ვარსკვლავები ცაზე სულ არ გაშკაშებენ ხოლმე რა. ხანდახან არის წერტილებად ვარსკვლავები და არის როცა გაშკაშებენ, როცა სხვა სიხშირეები აქვთ შუქის გამოვლინების. აი ორკესტრობაშიც მოკაშკაშებგერები იყო, ზუსტად რაც აქვს ხილულ რაღაცებს, ზუსტად იგივე აქვს რაც გესმის. შენ შეგიძლია რომ სიკაშკაშე გესმოდეს და შენ ეს სიკაშკაშე მოგვასმენინე დღეს რა. მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, დიდი მადლობა ჟიურის. რა თქმა უნდა, დიდი მადლობა მაესტროს და დიდი მადლობა ბარბარეს. პურვალე აპლოდისმენტებით გავაცილოთ შენიდან. ვაგზელებთ მოგზაურობას ბასტი ბუბუს ჯადოსნურ სამყაროში და მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მეორე ხუთეულის მეორე წარმომადგენელი, ნიკოლოზ ხარატი. გამარჯობა, მე ვარ ნიკოლოზ ხარატი 11 წელს. მოტოციკლზე დავსვა, მამაჩემმა მოტოციკლი არ იყო, ძალიან პატარა უმაში 4 თუ 5 წელს ვიყავი. კვადროციკლეტი მიყიდა პატარა. მე სულ ხოდი ვაჩვენ რომ მოტოვინდა მოტო. ანუ მოტაზე მიდოდა ძალიან დაძლევა რა ეს კვადრო მოუბეს და უკვე. და ჯერ ველოციკლეტზე ვასწავლა ძალიან კარგად და მერე კი მოტოციკლეტზე. მომწამა ვაჩვენ. მე ვარ არადაყოფილი. ახში როცა ავიცერებ რომ მოტოზე მინდა ან ცხენზე მინდა, მაშინ ჩემი გაჩვენება ძალიან რთული არის. ჩემი ჰობი არის სულ სპორტიანი და ერთი არის მარტო ხეობა, სიმღერა, თხილამურები, მოტოციკლეტი, ცხენზე ვზივარ კიდე კარგად ვირითო. და მეტი ახი, პოტეგიანოზე უკრავ და არ ვიცი რა, მინდა გამოვიდე. რა ვიცი, ბიზნესმენი. ვიცი რომ დავცინე რაღაცა ბავშვური ისაა, იმარა ბიზნესმენი მინდა. იმიტომ მინდა რომ ბიზნესმენი გავხდე. ერთი წესი. მე დავითხარი რატომ უნდა გავხდე? იმიტომ მინდა ბიზნესმენი გამოვიდე, რომ აი მაგალითად რამე ქარხანა ავაშენო და ანუ ამ შემოსულ ფულით გავეხმო რომ გაჭირებულ ადამიანებს ამას არ ვიგონებ. ჩემთვის არის პროფესიონალური კონკურსი, რადგან მე ძალიან დიდ გამოცდილებას მივიღებ იქ მყოფ მასწავლებლებისგან.
ანუ მინდა ფინალში გადავიდე და მინდა ფინალში გადავიდე და გავიმარჯვე და ყველა ბავშვს უსურებ წარმატებას. ჩანჩალა შენი ხმარომ გეიგონა ხეში წყალი გამშრალა ძირიანად გამხვარა ყვა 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 ჩალა აკრამო გაჩანჩალა და ყვა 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 ჩალა აკრამო გაჩანჩალა შენი ხმარომ გეიგონა ეგე წყარო დაშრალა ძირიანად გამხვარა ყვა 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 ჩალა აკრამო გაჩანჩალა ნიკოლოზ ხარატი და მაესტრო ნიკოლოზ რაჭველი და რანინა სხვადასხვა თაობის არაჩვეულებრივი ვარსკვლავები და ჩვენი საყვარელი ევგენი მიქაელის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი. თავად როგორი ყმაყოფილი ხარ? ძალიან, აი, როცა უკესანითაც ცოცხლად ვასრულებ სიმღერას, უფრო რაღაცა ხიალოდ ვარ რა და უფრო მომატებს ენერგიას. და მადლობა დიდი სიმფონიური ორკესტრს და ბატონ ნიკოლოზ რაჭველს. ბრავო, ბრავო. ნახოთ ჟიურის ქულები თუ ეთანხმებიან ჩვენს განწყობას. ნახოთ თამარ სხვიტარიძის ქულები. ვოკალი 10 შეძლება 10 არტისტი 10. ხომ ნამდვილად თქვენი ქულებია თამარ? ეხა ნამდვილად ჩემი ქულებია, უბრალოდ ვერ მივხვდი რა თემაზე ვესაუბრო. იცხრიანი ვერ დავწერე ვერცერთ ადგილას და აქედან მაინტერესებს რომ თვითონ მასწავლოს გესმის, აი რას გრძნობს, როდესაც აი ეს სიმღერა შენ რა აი რას აკეთებდი? ხა მე მაგალითად გავგიჟდი უცებ ნიკას ანიშნებდი, აი რა იგრძენი შენ ამ სიმღერის დროს? ერთი მეც მინდა ვიგრძნო, მაგრამ ისეთი ბედნიერი იყავი მაგ მომენტში შენ, რომ აი მე მაგ მასე ვერ შევდივარ მასეთ ბედნიერებაში და მასწავლე რა, აი როგორ არის, რა ხდება? აი აცოცისაც მღერი ვარ, არ ნერვიულობ და მინდა რომ თელი ჩემი მხიარულება სხვას გადაოდო და გადმომედო. ნამდვილად გამოუვიდა და მიხარია რომ თამარ სხვიტარიძის ქულებზეც ეს აისახა. ნახოთ მაკა აროშიძის თავად ავტორის ქულები. ვოკალი 10 შეძლება 10 არტისტის 10 კოლაბორაცია 10. გისმენთ მაკა. ნიკოლოზ ხარაძე სოციალური ქსელიდან ყველა იცნობს, ეგ ფაქტია და ყველა ამბობს რომ
ამ ბავშვს ერთმა დააბერტყა ხმა. აი ესეთი ხმა აქვს, რომ აი პირდაპირ ეს ყველასთვის ცნობილია. მაგრამ ის რომ ამხელა იუმორი ჰქონდა, ასეთი არტისტი იყო და ეს ყავი სიმღერისგან ასეთ დღესასწაულს გააკეთებდა, ნამდვილად არ მეკონა. არ შევიძლია მადლობა არ უთხრა ბექ ვოკალის ბავშვებს, იმიტომ რომ თქვენ რომ არა, ეს კოლაბორაცია, რასაც ხია, ნამდვილად არ იქნებოდა. ძალიან დიდი მადლობა თქვენ ასევე ყველას. დიდი მადლობა და ვნახოთ დათო ევგენიძის ქულები. ვოკალი 10, შეფასება 10, არტისტი 10, კოლაბორაცია 10, ჟიურისგან ნიკოლოზ უმაღლესი შეფასება პირველი ვეტურში. ისმენთ დათო. არა, ამბავშო, ყავი უკვე გააჩანჩალა აქედან. მთელი პროცესი შედგა სიმღერის დროს. მოჩანჩალებული ყავი გაფრინდა. და საოცარი ვერსია ნიკოლოზის კიდევ ერთი და ნუ ფუფუნება ნამდვილად ჩვენი ქართველი მსმენელის და მაყურებლისთვის ყველა ტურში ამ რაოდენობით ვერსიები საოცარი, რომელსაც ნიკოლოზი ჩუქნის ჩვენს მაყურებელს. მართლა უდიდესი მადლობა, რისაც უდიდეს მადლობას გიხდი ამ შემთხვევაში, როგორც კომპოზიტორი, როგორც პირველი არხის მთავარი მუსიკალური პროდიუსერი, როგორც ჩვეულებრივი ქართველი, რომელიც სხვადასხვა სივრცეებიდან ვიცნობ შენ შემოქმედებას და მართლა ბედნიერება რომ შენ ყავხარ საქართველოს. შენ მართლა საოცარი ბიჭი ხარ და რა მომწონს ის შენში, რომ შენ თავს ასწრებს კიდე წინ. აი როგორ აგიხსნა ხო? ხო, აი შენ უფრო წინ ახარ ვიდრე ხარ. და იმიტომ გითხარი რომ ყავი მიაჩანჩალე, აი ამ ხელის კანკელს არ გაპატიებ. დიდი მადლობა ბავშვებო, დიდი მადლობა ნიკოლოს. გელოდებით მეორე ტურში. ყურვალე აპლოდისმენტებით გავაცილოთ ნიკოლოს ხარატი. მომდევნო კონკურსანტი ემზადება თქვენთან შესახვედრად. მოდით გავიცნოთ მარიამ ბიგვავა. გომარცგუა, მე ვარ მარია ბიგოა 11 წლის თბილისიდან. კარატე იმიტომ მომწონს, რომ დიდ გამძლეობას მაძლევს, მეხსიერებას, სწავლობ თავდაცვას. ასევე კასპის ჩემპიონატში ავიღე პირველი და მეორე ადგილები კარატეში. კარატეში ვარ წითელ ქამარზე და მიზანი მაქვს შავ ქამრამდე მიღწევა. სიმღერის გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელია. მასშტავიჯერო არიცი დარდი და სიყვარულიო. მასშტავიჯერო არიცი დარდი და სიყვარულიო. უკრავ საკრავებზე, ფანდურზე, ჩონგურზე, ტამტამზე, თვითნასწავლი ვარ უკულელეზე, პიანინოზე. ჩემი ჰობია ცურვა, ცეკვა, სიმღერა. ძალიან მიყვარს თხილამურებზე სრიალი, ველოსიპედი, ცეირნობა. რუსთავში როელორ ბოლებზე სამჯერ მივიღე მონაწილეობა და საბედნიეროდ სამჯერვე გამარჯვებით დასრულდა. რანინა ჩემთვის არის უდიდესი გამოწვევა და გამოსტიმა. იმიტომ მოვედი რანინაში, რომ ჩემი თავი გამოეცადა. ძალიან უწევს რანინას ტურები, მრავალფეროვანია ძალიან და ყველა ტური ჩემთვის ძალიან სასიამოვნოა. არ ვიცი გავემარჯვებ თუ არა, მაგრამ მიზნად მაქვს ეს და არ დავნებდები და ყველაფერს გავაკეთებ შემის გასაკეთებლად. I'm
ლამაზი ფერები სამყარო რახარო რახარო ლამაზი ფერები სამყარო ოცნებას გავხარო ფონია ლურჯი და ხატავს ფუნჯი ოცნებას და მერე ფერები მღერია ნაირფერ სიმღერა რამდენი ფერი გადმოიყარა ახლა ორკესტრის ჩვენი რანინას არჩეული გოგოების და შენი შესრულებით. მადლობა ძალიან. გარბაში და ზუსტად ვიცი ყოველას ეკრანებიდან. ძალიან დიდი მადლობა შენ. ნახოთ როგორი ერთფეროვანი ქულები იქნება ჟიურის პადებზე. დავიწყოთ დათო ევგენიძის ქულებით. ვოკალი 10 შესრულება 10 არის. მადლობა. 10 კოლაბორაცია 10. გისმენთ დათო. ურთულესი სიმღერაა თავის ციციტური და თავის არასტანდარტული ფორმით და ძალიან რთულია, მეტომეტეც როდესაც პირველად ხაზა პირველი ტურია, პირველი გამოსვლა ბავშვის, რო ეს სიმღერა დრამატურგიულად ერთმთლიანად აქციო. საოცარი აკომპანიმენტის ქვეშ, საოცარი ვერსიის ქვეშ, რომელსაც დასაწყისში ცოტა ისეთი დასაწყისი ჰქონდა უფრო ვოკალიზით, ფალცეტით და არამთლიანი ხმით, მე ფაქტურა რითმულზე შეიცვალა აბსოლუტურად როგორც თევზიწყალში ისე მიყვებოდა ამ თელ მრავალფეროვნებას ხმოვან ფერების ამ შემთხვევაში და არასიკასკაშიც როგორც წინა სიმღერაში იყო. მოგეთ ორკესტრი გვთავაზობს აბსოლუტურად ყველა
სარკობრივ გამოსახულებას ვიზუალურის ხმით. ამისთვის უღრმესი მადლობა, ესე ფერადად არაფერი არ ჟღერს. ნახოთ თამარ სვიტარიძის გულები. ვოკალი 10 შესრულება 10 არტისტის მე 10 კოლაბორაცია 10. მომწონს, ისმენს. გამოსწორდი. აბსოლუტურად აი ვიზუალურად დამანახე აი რაღაცა სიმღერა, რომელიც ჩემთვის ძალიან ძველი სიმღერა იყო რა და გახდა ახალი რაღაცა შემეცნებითი ფერები და კლიპი დადგის სცენაზე. რითვისაც მე როგორც ახლა რეჟისორი სატელევიზიო მადლობას გიხდი რომ მაგარი რეჟისორი აღმოჩნდი. დიდი მადლობა, აბსოლუტურად გეთანხმებით. და ნახოთ თავად ავტორის შეფასება. მაკა აროშიძის გულები. ვოკალი 10 შესრულება 10, არტისტის მე 10, კოლაბორაცია 10. გისმენთ მაკა. ათები დავწერე და თან უყურებდი ამ ციფერბლატს. კიდე მინდოდა რომ რაღაცა დამეწერა, იმიტომ რომ ეს სიმღერა ისე დაიწყე, ისე აი გამითმა სისხლი. აი რაღაცნაირად ჩემთან ვიყავი და მე ეს მეორე ნაწილი ვერსიაში ისე გართულებულა რომ მე არ ვიცი ბავშვი კი არა ამას მომღერალიც როგორ შეწუდება მე არ ვიცი ურთულესად იყო გაკეთებული და ალბათ ნიკამ იგრძნო შენი მუსიკალური შესაძლებლობები და ბოლოში ასე იმიტომ გართულა თორე ეს იყო ძალიან კეთილი და ძალიან ისეთი სიმღერა ბავშვისთვის განკუთვნილი შენ 11 წლის ახალ და დიახ ასეთი სირთულე უნდა დაძლიო იმიტომ რომ წინ ევროვიზია გაქვს მინდა რომ გზადაგილოცო ევროვიზიის გზას. მადლობა ძალიან დიდი. დიდი მადლობა ჟიურის. მარია, უმაღლესი შეფასება პირველივე ტურში. წინ კიდევ 3 ტურია და დარწმუნებული რომ კიდევ ძალიან მრავალფეროვან რეპერტუარს შემოგთავაზებ და კიდევ ერთხელ გაგვახარებ შენი არაჩვეულებრივი შესრულებით. ხურვალე მან აღალი შეძახილებით და აპლოდისმენტებით გავაცხადოთ მარიამ დიგავა პირველი ტურიდან. მოდი შევხვდეთ ჩვენი მეორე ხუთეულის მომდევნო წარმომადგენელს, ანა კერესელიძე. მე ვარ ანა კერესელიძე 11 წლის თბილისიდან. რომს მოვლენ თამარ სამხელოვიყო. მე მიყვარს ხატვა, ძერწვა, სიმღერა, ცეკვა და მეტი არ ვიცი. კიდევ მიყვარს საჭმელების გაკეთება. ვაკეთებ მარტო და ჭამაც მიყვარს. სწავლა მიყვარს ძალიან. და კარგადაც წავა. 1 2 3 4 5. ჩანაირად იწყობა ვერ გავიგე. რა მაგარია, რამდენი ვარ. ყველაზე მეტად მიყვარს მათემატიკა და ქართული. 4. 16. 3 წლიდან დაიწყე ჩემით წერა კითხვა და პირველად წერი კითხა პეპი გძელის წინდა. რატომღაც მომწონს ის წიგნი, იმიტომ რომ პეპი მგავს მე რაღაცა ხასიათებით, კეთილი გოგოა, მეგობრები უყვარს და მხიარულია ძალიან. აუ ფოტოც გადამიღეთ რა. სიმღერა დაიწყე 3 წლიდან და უღერი სულ სანამ ღრმა დარჩა მეძინება სულ რაღაცა სულ ღიღინებ სულ მღერი და ძალიან მიყვარს სიმღერა. Look at me, I will never pass for a perfect bride. მინდა გამოვედე და ექიმი, რადგან 5-6 წლის ასაკში მქონდა ჯანმრთელობის პრობლემა და მინდა რომ ყველა ბავშვს დავეხმარო და გადაურჩინო სიცოცხლე, რადგან ვიცი ბავშვისთვის რასაც ნიშნავს ცუდად ყოფნა. სულ
უყურებდი რანინას და მეც მომინდა რაღაცნაირად გამოსვლა და მე გამოვიდი. ჩემთვის რანინა არის ძალიან დიდი გამოცდილება და ძალიან სიამოვნებს იქ თითოეული რეპეტიცია და ძალიან სიამოვნებს იქ ყოფნა. ნამდვილი ბასტილიკოს პერსონაჟია და ძალიან მიხარია რომ ჩვენ ახლა ამ ყველაფრის მომსწრეები ვართ. მაკა, თუ შეიძლება ქულები, ყველამ დავწერათ ქულები? ესე იგი, ისე გავერთე რომ ქულების დაწერა საერთოდ დამაგიწდა და შეიძლება რომ ახლა დავწერო? ხო. ხელიც ვერ გავაძლიე ისე დღეში ჩავ. ბასტილიკო არის ბავშვის სიყვარულის კულტურა, რომელიც აი იმის გამო რომ საქართველოა და არ აქვს ფართო შესაძლებლობა საქართველოს, ძალიან უახლოვდება დისნეის სურვილი უახლოვდება, თორემ დისნეის ვერაფრით ჩვენ ვერ მივედრებით, ხო მართალია? და აი ეს ბავშვი არის ბასტილიკო ჩემთვის და აი ეს ვერსია არის ზუსტად სადაც აი რაღაცნაირად ეს დისნეი გამახსენდა და რაღაცნაირად ბედნიერი ვარ იმითი რომ აი ისია გაკეთებული და ორკესტრაც ისე დაუკრა ბექ ვოკალბაც და ნიკაც ისე ამოუდგა ამ სიმღერას გვერდით რომ მეტი არ შეიძლება და ეს გოგო ხო საერთოდ ოქრო რა 10 20 30 და 50 ნახოთ თქვენი ქულების თუ აისახება უკვე ოფიციალურად თქვენ სპაზზე აისახა მაშ ასე მაკა აროშიძის ქულები რატომ უნდა ვოკალი ათი შესრულება ათი არტისტი ათი კოლაბორაცია ათი დიდი მადლობა მაკა ნახოთ თამარ სხვიტარიძის ქულები
Ali ati შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10, გისმენთ თამაშს. მე მივმართავ ყველა იმ ადამიანს, ვისაც თქვენ შემდგომში მოწევთ ჟიურის წევრად. არ დათანხმდეთ ჟიურის წევრობას. იმიტომ რომ გაჩვენებენ საუკეთესო ბავშვებს, საუკეთესო მომზადებულს, ერთმანეთზე უკეთესთა გეტყვიან, დაუწერე ქულები. ეს არის ძალიან რთული და მე უკვე გამოვედი თამაშიდან, იმიტომ რომ ბოდიშ ვიხდი რაც კი ცხრიანები დამიწერია იმიზე და აი, რა ვიცი, მართლა ბასტიბუბუ ხარ რა. და მადლობას უხდი ჩაჩისაც, მანანასაც, ლანასაც, სუყელასაც, რომ არ არსებობს, რომ ესეთი კაი ბავშვები ახლა ესე შემთხვევით გროვდებოდნენ ერთად და ასე კარგად ხდებოდნენ. ნამდვილად ასეა, დიდი მადლობა თამარ და ნახოთ თათო ევგენიძის ქულებიც. ვოკალიათი შესრულება 10, არტისტიზმი 10, კოლაბორაცია 10, უმაღლესი შეფასება ანას პირველი ტურში. გისმენთ დათო. სილა ხო ვისმენდი ამ სიმღერასაც და მთლიანად გადავხედე მეხსიერებაში აღმოჩნდა ყველა დანარჩენი სიმღერა თავისი ამ საოცარი ვერსიები და უცებ მივხვდი რომ მზა მიუზიკლია რა. სიუჟეტურად უნდა შეკრა და რეალურად მიუზიკლია. გაიგემაგა. გაიგემაგა. ამ ამის აუცილებლობა დავინახე მართლა. დათო დააძალე. საბოლოო მიუზიკლია გამზადებული თავის ფანტასტიკური ვერსიებით უბრალოდ უნდა სცენარის გაკეთება რომ სიუჟეტურად შეიკრას ამბავი დანარჩენი ყველაფერი მზად არის. საოცრება ეხლა რაც შეიძლება ვერსიას ნიკას უკვე აღარ ვიცი რა ვთქვა იმიტომ რომ მართლა სუმგონია რომ რაღაცა ვთქვი და ველაფერს ვერ ველაფერს ვერ ვთქვი იმიტომ რომ ყველა შემდეგი ნაწარმოების მერე ისევ რაღაცა საოცრებას აკეთებ რა და ეს ბავში მართლა საოცარია ხო გეუბნები ამ ვერსიამ და ამ ბავშმა ჩემთვის გააცოცხლეს მიუზიკლი რა ხო ხვდები აი ბროდვეიზე სადაც გინდა ჩაიტანე და ამღერე რა აბსოლუტურად გეთანხმებით დიდი მადლობა ჟიურის ანა ასოციკულა პირველივე ტურში ველოდებით მომდევნო მუსიკალურ დღესასწაულებს თუ შოუებს რომელსაც შენ შემოგთავაზებ აპლოდისმენტებით გავაცილოთ ანა სენიდან ჩვენი ფანტასტიკური მოგზაურობა ბასტილბუსთან ერთად დასასრულს უახლოვდება. მინდა წარმოგიდგინოთ ჩვენი მეორე ხუთეულის მეხუთე წარმომადგენელი სანდრო კვაჭაძე. მე ვარ სანდრო კვაჭაძე 11 წლის ბათუმიდან. ჩემი აზრით ერთ-ერთი ულამაზეს ქალაქია ბათუმი, რო არ წვიმს მაშინ. როცა წვიმს არც არ მიყვარს. აუ თბილისში არ წვიმს არასდროს, აქ წვიმს რა. თბილისში გადმოვედით და ცოტა ჩემთვის რთულია, იმიტომ რომ მეგობრები და ნათესავები მენატრებენ. სანდრო არის ყველაზე გულწრფელი ადამიანი, ვინც შეხვედრია ჩემ ცხოვრების განმავლობაში და აი, რასაც გამოყოფ არის ძალიან კეთილი. ბათუმში მიყვარს ჩემთან დაძაღლებთან ერთად წეინობ. ყველაზე მეტად მიყვარს გულაში როლიკებით სრიალი და ზაფხულში ზღვაზე ვანაობა. ყოველსა კარგად სწავლობ. 6 წლიდან მღერი. ჩემთვის სიმღერა არის ყველაფერი. რომ არა სიმღერა, კალათბურთს ვითამაშებ. ნაინაში მოსვლა იმიტომ გადაწყვიტე, რომ ხალხისთვის მეჩვენებია ჩემი თავი და შესაძლებლობები. წავედით. ვიდან ცოტა შემიშინე. ჩემი ყველაზე დიდი გულშემატკივარია ბებო. სანდრო, როგორია რეპეტიციები? კარგია. ყოველდღე დავდივარ. მოგწონს? კი. დროდრო გავიგეთო, სანდრო უკვე ათეულში იყო. ძალიან გაგვიხარდა. სანდრო და ბებო აი ხტუნავდნენ, ცეკვა დავიწყეთ.
სიმღერები ჩავწერ და აი ემოციები იყო ნამდვილად ძალიან დიდი და წარმატებები იმედი გვაქვს. კამერაში ხო? ხო. Маэстро, амгერებული маэстро ნიკოლოზ რაჭველი, ევგენი მიქავაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრი და ჩვენი რანინელები, ძალიან დიდი მადლობა. უგრმესი მადლობა ამ დიდი დღესასწაულისთვის, რომელმაც დახურა პირველი ტური, ფანტასტიკური დასასრულია და კიდევ ერთი ჰიმნი აჩუქეთ, მე მგონი, ახალ თაობას. ნახოთ, ქულები არის თუ არა შესაბამისი ჩვენს ემოციასთან. მაშასე, თამარის ქულები.
ვოკალი 10 შესრულება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 გისმენთ თამარ ეს სიმღერაც იყო ერთ-ერთი ძილის პირულის ქუდი და მახსოვს ის დრო როცა მე და მაკა ძალიან ბევრი ძილის პირული გავიარეთ 30 წლის კა მაგრამ ძალიან გავიარეთ და მაკა ამბობდა რომ აღარ შემილი ამ ძილის პირულის და ქუდების დაწერაო და აი რა გინდა რა აი რა რა უნდა უთხრათ რა უნდა უთხრათ ბავშვებსო და აი ეს რომ კითხე შენ თავს კეთილი საქმე თუ გააკეთე და მართლაც მოიტანა მეორე დღეს უკვე ეს სიმღერა ეს კეთილი საქმე თუ გააკეთე და ეს არის მესიჯი რომელსაც ყოველ საღამოს უდებდა ბასტიბობუ თავში ბავშვებს და მე მგონი რომ ეს ძალიან მთავარი რაღაცაა რაც მაკას სიმღერებში ტექსტი დევს, იმიტომ რომ ეს არის მთელი ჯგუფის ერთობლივი ნამუშევარი, იმ რა ჭირდებოდა საქართველოს იმ დროს, რა უნდა გვეთქვა, რა მელოდია უფრო მოიგებდა და ასე შემდეგ და აი თუნდაც თუ როდესაც თუ მოინდომებ ყველაფერი გამოგივა მაშინ, ხო? აი ესეთი ფრაზები ქვეცნობიერში ჯდება ბავშვის ქვეცნობიერში თან მუსიკას აქვს კიდე დამატებით ძალიან დიდი ძალა და რო გაიზრდებიან, ნუ გაიზრდებიან ოპტიმისტები, გაიზრდებიან პასუხისმგებლობიანი ადამიანები და ეს ცოტა-ცოტა მაკას სიმღერების და ბასტიბობუს დამსახურებაც იქნება. მადლობა თქვენ. მადლობა. ნამდვილად ასეა, დიდი მადლობა თამარ. ნახოთ დათო ევგენიძის ქულები. ვოკალი 10 შესრულება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 ესეც საკმაოდ რთული სიმღერა შესასრულებლად თან მომზადებელი მოდულაციები რომლებიც იყო რამოდენიმეჯერ ზუსტი ნოტის დასვა საკმაოდ რთულია და თან არ იტყობოდა ეს ფიქრი ამაზე ემოციურად ისე მიყვებოდა იმ თვითონ იმ შემადგენელს იმ სიმღერისას რომ აბსოლუტურად უბრალოდ აქ ახან ჟიურში ვზივარ ყველაფერს ყურადღებას ვაქცევთ თორე იდეაში, როდესაც უსმენ ამ სიმღერას, ვერ მიხვდები რა. ჩვეულებრივად, ხო, ყველაფერი რთული, როდესაც კარგად შესრულებულია, ის გავიწყდება. უბრალოდ აქ ამ შემთხვევაში ყველაფერს ვაქცევთ ყურადღებას. საოცარი ვერსია ისევ და არ შემიძლია რომ ბოლოს მე სრულიად საქართველოს სახელით დავუთხრა მადლობა მაკას და ბასტიბობუს. იმიტომ რომ ართლა როგორი ფუფუნება ბავშვობიდან იზრდები აი ამ ვიბრაციაში რაც ბასტიბობუ მაჩუკა ყველა ბავშვიც გამოიარა ეს პერიოდი რა დღევანდელ დღემდე და ამას აგძელებს სწორედ ეს არის აი თაობის თავისუფალი თაობების მოსვლა 50 წლის მანძილზე რომლებსაც ხელში ჩაბარდებათ საქართველოს მომავალი და ბრავო დიდი მადლობა ნახოთ მაკაროშიძის ქულებიც. ვოკალი 10 შესრულება 10 არტისტიზმი 10 კოლაბორაცია 10 უმაღლესი შეფასება პირველივე ტურში გისმენთ მაკა. რა შემიძლია გითხრა? არა ჩვეულებრივი ტემბრი გაქვს და დიდი დიაპაზონი, რაც მომღერლისთვის ძალიან აუცილებელია. არის სიმღერები ბავშვებისთვის, რომელიც დავწერე რა. ქვია საბავშვო. და არის სიმღერები, რომლებიც აი მომღერლებისთვის აი ვიფიქრე რომ აი ეს კეთილი საქმე თუ გააკეთე, უნდა მომღერალმა უნდა მომღეროს ბავშვს და გავითვალისწინე შინაგან აი მომღერლის შესაძლებლობა და ყველაფერი და აი ზუსტად შედ რომ გიყურებ, აი მომღერალი ხარ. ჩვენ მე მგონი გავაკეთეთ კეთილი საქმე და ეს არის მთავარი. და შენ დიდი მადლობა ამისთვის რომ დაგვეხმარე ამ კეთილი საქმის გაკეთებაში. მადლობა თქვენ. თქვენ ნამდვილად ძალიან დიდი კეთილი საქმე გააკეთეთ, ნიკა. ორკესტრთან ერთად და სანდროსთან და ჩვენს რანილებთან ერთად კი ბოლო გადამწყვეტი წერტილი დასვა პირველ ტურში. დიდი მადლობა ჟიურის, დიდი მადლობა სანდრო, ფანტასტიკური გასაწყისია, გელოდებით მეორე ტურში სანდრო კვაჭაძე. მაშასაც თქვენ უკვე გაიცანით რანილას მეხუთე საიუბილეო სეზონის 10-ვე კონკურსანტი სულ რამდენიმე წამში გვეცოდინება თუ როგორ გამოიყურება მათი საერთო შემაჯამებელი რეიტინგი პირველ ტურში. თუმცა მანამდე არ შემიძლია კიდევ ერთხელ განსაკუთრებული მადლობა არ უთხრა ევგენი მიქელაძის სახელობის ეროვნული სიმფონიური ორკესტრის თითოეულ არაჩვეულებრივ მუსიკოსს და მაესტრო ნიკოლოზ რატოს ჩვენს არჩეულებრივ ბენდს. თითოეული ვერსიისთვის და თითოეული ახალი ჰიმნისთვის
რომელიც აჩუქეთ მაკაროშიძის არჩეულებრივი მელოდიებით ჩვენს მაყურებელს. როგორ შეაფასებდით მეხუთე სეზონის სტარტს და პირველ ტურს? სხვადასხვაგვარად დათოს ერთ-ერთ შეფასებაში ნათქვამ წინადადებას გამოვეხმაურების სცენიდან. თქვენ იცით, რომ ახალ თეატრში ჩვენ პარალელურად ვატარებთ როჯერსის მიუზიკლს მუსიკის ჰანგები. და მთელი ის მთავარი როლების ორ ნახევარი შემადგენლობა, ვინც გულისხმობ ბავშვებს, ესე ვთქვათ, იქ არის მნიშვნელოვანი და წამყვანი მუსიკალური როლები ბავშვებისთვის. სწორედ რანინას სხვადასხვა თაობის მართლაც გამორჩეული და კარგი მომღერლები მონაწილეობენ ამ სპექტაკლში. და ეხა დავაფიქსირე მართლა ზუსტად, რომ ის მუსიკა, რომელზედაც ჩვენ ეხა ვიმუშავეთ, მაკასი შესაბამისად გაორკესტრებები გაკეთებულია და ყველაფერი მზად არის მართლა იმისთვის, რომ აბსოლუტურად არანაკლები პირიქით, ეს კიდევ უფრო ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რადგან ეს იქნება ქართული, ჩვენი ქვეყნის შობილი, ესეთი მუსიკალი უნდა მოგვიქვათ, დავკვირდეთ ერთმანეთს, რომ ჩვენ ამას გავაკეთებთ და წინობრივად თეატრიც შემოგვიერთდება. მე პირადად პირდებით პირველი არხის სახელით, რომ ამ საქმეს ბოლომდე მივიყვან. ძალიან კარგი. ეს კიდევ ერთხელ ამ სცენიდან მაკას ვეტყვი, რომ მაკა, შენი დამსახურება ჩემ ცხოვრებაში და ჩემს თითოეულ ნოტში, რომელსაც უკრავ თუ იქ სადღაც ნოტის ფურცელზე ფანქრით წერ, არის უდიდესი, უმთავრესი და სიცოცხლის ბოლო წამამდე მე ვიქნები შენი მადლიერი ამ ყველაფრისთვის. დიდი მადლობა მაესტრო, დიდი მადლობა ამ არაჩვეულებრივი სიტყვებისთვის და ამ არაჩვეულებრივი ჰანგებისთვის. ალბათ ყველა ველოდებით ნახოთ, როგორ გამოიყურება პირველი ტურის შედეგები. მაშასე. ალისა ფარულავა 120 კულა, ნიკოლოს ფარატი 120 კულა, არიამ ბიგბავა 120 კულა, ანა კერესილიძე 120 კულა, სანდრო კვაჭაძე 120 კულა, ნინი გაზდელიანი 119 კულა, ოთო ბაზერაშვილი 119 კულა, ვაჩე ღვინიაშვილი 119 კულა, ბარბარე კოკაშვილი 119 კულა, კატო ჩქარეული 118 კულა. ასე გამოიყურება ჩვენი ათეულის შედეგები პირველი ტურის ბოლოს. ეს მხოლოდ დასაწყისია. თქვენ მოგეხსენებათ, რომ მათ წინ კიდევ სამი ძირითადი ტური ელოდებათ და ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. განსაკუთრებული პირადად ჩემგან, ჩვენგან და რანინას დიდი ოჯახისგან მადლობა მაკა აროშიძეს ამ არაჩვეულებრივი უკრავი სიმღერებისთვის და არა მარტო სიმღერებისთვის, არამედ მთელი ბავშვობის კაფერატებისთვის. თამარ, დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა ბასტი ბუბუს და დიდი მადლობა იმ 30 წელს, რომელმაც მართლაც ჩვენ გაგზავნა და მოგვიყანა დღემდე. დათო, უმეტესი მადლობა, გელოდებით. მეორე ტურში ჩვენ ერთად უნდა ავირჩიოთ საქართველოს მა 2022 წლის საბავშვო ევროვიზიაზე. თუმცა ერთ კვირაში შეგხვდებით.